რუსეთ-უკრაინის ომმა სრულიად უნიკალური შესაძლებლობა გახსნა ჩვენი ქვეყნისთვის, რომ მიიღოს ევროკავშირში გაწევრიანების კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. სრულად გეკისრებათ პოლიტიკური პასუხისგებლობა ჩვენი განაცხადის წარმატებაზე. მის წარუმატებლობაზე, რა თქმა უნდა, ასევე სრულად დაგეკისრებათ პოლიტიკური პასუხისგებლობა. იცით რა ეს ძალიან კარგად, სწორედ ამიტომ წამოიწყეთ საოცრად ბინძური კამპანია ოპოზიციისკენ ხელის გაშვერის საკუთარი წარუმატებლობის მოლოდინში. ეხლა მე მინდა ქართველმა ხალხმა იცოდეს სიმართლე. და რა არის მწარე სიმართლე, რომელიც მაგალითად ჩვენ დაგვხვდა ბრიუსელში. თქვენი ხელისუფლების დამსახურებით. იმიტომ, რომ თქვენ არც ერთ თქვენთაგანს, ვინც ამ დარბაზში ხეთხართ, არც ერთ თქვენთაგანს, ვისაც დღეს ქვიათ პრემიერ-მინისტრი ან მინისტრი, აღარ გაგაჩნიათ არანაირი ნდობა ევროპაში და ყველა მიცის, რომ თქვენ არავის სახელით არ საუბრობთ, დღეს ჩვენი ქვეყნის მდგომარეობა ევროკავშირში არის წარმოუდგენლად რთული. საქართველოს დღეს არ ლობირებს არც ერთი ევროკავშირის წევრი სახელმწიფო და მე მაინტერესებს, როდესაც გამოაცხადეთ ჩვენი ქვეყნის მხარდამჭერი ევროდეპუტატები ოპოზიციის მოკავშირეებად. 750 დეპუტატია ევროპარლამენტში. აქედან 10 არის დაინტერესებული ჩვენი ქვეყნი და ისინი ყველა მტრად გამოაცხადეთ. სად არიან მეგობრები? სად არიან თქვენი პოლიტიკური გუნდის სოციალისტური პარტიის წარმომადგენლები, რომლებიც აცხადებენ, რომ თქვენი ხელისუფლების პირობებში ეს ქვეყანა იმსახურებს კანდიდატი ქვეყნის სტატუსს. და იცით რატო არ არიან ისინი არსად? იმიტომ რომ ჩრდილოვან ოლიგარქებთან, რომელიც რეალურად მართავს ამ ქვეყანას, ევროკავშირი კონტრაქტებს არ დებს. და თქვენ არავის არ წარმოადგენთ. რამდენჯერაც ჩახვალ და უკან დაბრუნდებით, ვერანაირ შედეგს ვერ მიაღწევთ, გარდა იმისა, რომ მიიღებთ გრძელ სიას ევროკავშირისგან ჩამონათვალის პრობლემების, რომელიც გადასაჭრელია იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა მართლაც სადღაც აღმოჩნდეს და წინ წავიდეს. მათ შორის არის მიშელის შეთანხმება, მათ შორის არის პრეზიდენტ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა და მისი უფლებების მდგომარეობა, მათ შორის არის გვარამიას დაპატიმრება. ამიტომ კიდევ ერთხელ ამ დარბაზიდან მოგიწოდებთ, დაუბრუნდით მიშელის შეთანხმებას და შევეცადოთ, რომ გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყნის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი და აქვე მიმართავ საქართველოს პრეზიდენტს. გამოიყენეთ თქვენთვის კონსტიტუციით მინიჭებული შეწყალების უფლება. ეს დღე სჭირდება ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს და ბოლოს, თუ არავინ არ გისმენთ, თუ არანაირი შესაძლებლობა არ გაქვთ ზეგავლენა მოახდინოთ მოვლენებზე, წადით მაშინ სახლში, რატო ხართ ხელისუფლებაში, ოპოზიციისკენ რას შეშვერთ ხალხს? მადლობთ.